Զույգված տելեմամոլებներով გამარჯობათ, მე ვარ გია სულაკველიძე, ექიმი, ფსიქოთერაპევტი, მიმყავს გადაცემა, ეს არის განწყობის ანატომია და ამ განწყობის ანატომიის ქვეშ იგულისხმება ძალიან ბევრი ფარული, საინტერესო მიდგომები და მე დღეს თავისუფლება მივეცი, პირველი გადაცემა დავიწყო ჩვენი ღირსშესანიშნავი სტუმრით, ბატონ თენგიზით, დუმბაძით, რომელიც არის ჩვენი წარმომადგენელი ბელორუსიაში. მე არ ვიქნები ძალიან უხსიტყვიანი, არ დავემსგავსებ ზოგიერთ ჟურნალისტს, რომელიც უფრო მეც ლაპარაკობს ვიდრე თავისი სტუმარი. უბრალოდ გადავცემ ესტაფეტას ბატონ თენგიზს, ჩემთვის ძალიან ძვირფასი ადამიანია. ბელორუსიასთან დამოკიდებულებაში მე მაქვს გულახდილი დამოკიდებულება იმ მხრივ, რომ იქ მასტერკლასი მქონდა ჩემი პროფესიით, ძალიან თბილად მიღებული ჩემი პიროვნება, ჩემი პროფესიონალიზმი და მე ვიცოდი, რომ ბატონ თენგიზი რაღაც ახალ სიმაღლეზე ადიოდა და ძალიან მინდა მაღულებას გაეცნოს თვითონ, წარმოადგინოს თავისი თავი. ბატონ თენგიზი, დავიწყოთ თავიდან. გამარჯობათ. თქვენ ჩამოხვედით ბათუმიდან, ეს საინტერესოა და მე ვიტყვი რა არის ქართველისთვის ბათუმში ჩამოსვა თქვენი, ამას აქვს თავისი დატვირთვა, ეს ყველაფერი. და დავიწყოთ, თქვენ დაიბადეთ ბელორუსიაში. ისე მოხდა, რომ დავიბადე, როგორ ახლა მამაჩემი მსახურობდა ბელორუსიაში, იყო სპორტულ როტაში. მეკრივე იყო ჩემპიონ ბელარუსკა ვაიანავა ოკრუგა по боксу და სულ მის კომანდირს ფინალში ხდებოდა და დედაჩემი იყო აი დღეს ხوارი დომრაჩევა დაშა დომრაჩევა ჩვენი ეს ბელორუსის ვარსკვლავი, მსოფლიოს დონის ვარსკვლავი, ოლიმპიური ჩემპიონი ბიატლონში და დედაჩემის ბიატლონში ძალიან კარგად გამოდიოდა და ორი ლამაზი ახალგაზრდა ერთმანეთი. და ასე მოხდა, რომ მამაჩემმა ჯარის მერე წამეიყვანა ჩემი დედიკო ბათუმში, მე შვათანაშვილი ვარ. ჩემზე რო იყო ფეხზიმეთ, დედაჩემმა მამამისი იყო ფრანტავიკი ბერლინში. აი ზუსტად გუშინ იცით რა დიდი დღე იყო ჩემ ოჯახისთვის ეს სულ იყო და იქნება ერთ-ერთი ძვირფასი დღე. ბაბუაჩემი და ბებიაჩემი პარტიზანები იყვნენ ჯერ. და მე ბერლინში 14 მიიღო ჭრილობა ბაბუაჩემმა და ეს მერე ცხოვრებაში თანდათან მოგიყვებით და რატომ ვიხდებით ალბათ და ისე მოხდა, რომ მინსკიდან ურეკავენ და დედაჩემი ჩემზე არის ფეხზიმეთ. რომ ცუდათა მამა თქვენიო და ჩამომბრძანდით გონი მკტებაო. ხო და მამაჩემა და დედაჩემა ადგენ და წავიდნენ მინსკში. ბაბუა ფეხზე დადგა ნორმალურად და მე დავიბადე და ისე მოხდა, რომ იმ პატარა დაბაში, სადაც ეს ხდებოდა ეს ამბავი ყველაფერი, პირველად გაიხსნა რაჯილინა აჯილენი და დედაჩემი ხო პირველი როჟენიცა იყო და პირველი მე ვარ დაბადებული და წირო ცოტა იგი ვქნათ რა პერიბეჟიმ პერიოდ როგორც ამბობენ ხო მე ლუკაშენკოს მოუყევი ერჯელ მაი ამბავი და მე ვლევა Тыгих Шукревич, а таблички нету на этой больнице? Ну, Александр Григорьевич, я еще пожить хочу. Вот. Да, Сымухтаро, их давибаде, маграм, радкма, унда мере. Чамовидем шоблеби, мет чаму михванез, да.
მე-7 კლასამდე სწავლობდი ბათუმის მერვე საშუალო სკოლაში. რა გინდოდათ რომ გამოსულიყავით, აი თქვენი შინაგანი და სპორტსმენი? კი, მაგრამ რა გვარის კაცი ვარ, ხო იცით, დუმბაძე. ახლა ჩვენ გავიზარდეთ ნოდარ დუმბაძეს, რა თქმა უნდა, მე საერთოდ მე-3 კლასში ვიყავი, როცა ლექსებს წერდი. დაჟე რო იცოდეთ, ხო, ეს მე იშვიათად ლაპარაკობ ამაზე, ამბობ. მე 5 კლასში ვიყავი, მახსოვს ბათუმში, ეზოში ფეხბურთს თამაშობდი და პერერივი რო იყო, მივედი ლექსი რაცხა დავწერე და ბრეჟნევს გოუზავნე წერილი. ხო, მოსკვა, კრემლ, გენერალნому секретарю ბრეჟნევო და ვამბობ რომ ინტერნაციონალი არისო, ყველა სხვადასხვა. მოდი რუსულ ენაზე გიქენითო, აი ჩემი ლექსი შეიძლება მოგეწონოს. ახლა მეცინება რა თქმა უნდა, ბავშვის ჭკვა და მაგრამ რაც ხო მოხდა ეს ფაქტი. რა თქმა უნდა, ვინმე არც უპასუხი არაფერი, მაგრამ ისტორიაში მოხდა ასე. მაგრამ მე ცოტა ხულიგანი ვიყავი. ხულიგანი ფეხბურთი მიყვარდა, ჩხუბი მიყვარდა, ასე და ბაბუა იყო ჩამოსული ბათუმში, ხო და დედაჩემს და მამაჩემს ეუბნებაო. მე ვხედავ რომ ცელკი ბავშვიაო. გამოუშვით. მე მაგას ჩემთან გავზდი. ხო და სიმართლე გითხრათ მშობლებას დაფიქრე და წევიდესო. წავედი და პირველი წელი აი რომ ახსენდება სად ბათუმში რო სკოლაში ზარი მაშინ გადიხარ კლასიდან და იქ ზარი всё ყველა ზის ყველა სწავლობს და მომიწია ეს მაგრამ რას გეტყვით იცით იმდენმა აი მე ასე ვთქვი რომ აი რაც ცხოვრებაში მე ნუ კარგი რაღაცა გამომივიდა ხო მე ყველაფერს ხო ამაში ხო აი სიტყვები არ ყოფნის ქართულად რო აგისნადეს всё лучшее что достигнуто благодаря вот тому периоду дисциплина იყო სწავლა ყველაფერი და რაც თავარია მე ბებია ჩემის ხო ვიყავი ლუბიმჩიკი შვილი მაგას მარტო სახელით უძახოდი ტანიუშა ჩემი ტანიუშა და დედაჩემი ხანდახან გაბრაზდებოდა, იმიტომ რომ როცა მე გავიზარდე და სადღეძელოს ლაპარაკობდი, და უთხარი მეორე დედა მყავს. ერთი დედა ეს არის ჩემი თამარა, ჩემი თამრიკო დედა, მაგრამ ტანიუშა მე გამზარდა და თქვენ აზე არა ხართ და ზუსტად ეს მახსოვს, აი ვინც ომი გადაიტანა და ეს მე არასოდეს არ დამავიწყდება, ხო, эти раны беспокоили по ночам. და вот этот стон, ხო? მე და ბებია ვდგავართ, როგორ დავეხმაროთ, რა ვქნა და ეს მისი ეს ყვირილი, ყივილი, წივილი რა, არასოდეს არ დამავიწყდება. ეს მაინტერესებს ახლა ზუსტად გუშინ იყო 9 მაისი. მე ვიყავი გორში. გორში რატომ მიდიან ახლა 9 მაისს? თავისთავად. რა თქმა უნდა. ვეცი სულნათ ადამიანს, რომელიც იყო ბელადი საბჭოთა კავშირში მე იქ დავიბადე იმ დროსაც და კონსერვატორი ვარ შინაგანად ეს მაგ ვერ წამართვეს შეიძლება მებრძვიან შიგნით გარეთ ყველაფერი მაგრამ ეს ჩემს სულში არის დისციპლინა როდესაც მე მიყვარს ის რაც სადაც ვიყავ იმიტომ რომ უკეთესი მე ვერ ვნახე სამწუხაროდ რაც კარგია ეხლა შემოდის თურმე ძვერის გახსენებაა და ნელ-ნელა ამიტომ მე მართალი ვარ იმაში რომ 9 მაისს ვიყავი გურში თქვენ სად იყავით ამ დროს სად მოგისურვოთ უпроსტորად 9 მაისს სად აღნიშნეთ მე ვიყავი ბათუმში ვიყავი ავედი მამაჩემის სასაფლაოზე მე ავედი არის სოფელი თხილნარი იქ ბევრი დუმბაძები არიან და იქ არის საფლავი სადაც ორი დუმბაძეა დასაფლავებული ომის ვეტერანები აი იქ ავედი ფლეაშკა ხო იცით ფლეაშკა მქონდა იმ ფლეაშკაში ჭაჭა ეს ძველებურად აღნიშნეთ შვილები ჩემს ერთად იყვნენ ბიჭები იმიტომ რომ მე სხვათა შორის რამე დაგითხრათ იცით როცა აჭარის ტელევიზიაში მუშაობდი მე მქონდა ციკლი გადაცემების აი სამამულო ომის თაობაზე მე ვიყავი კერჩში სადაც ყველაზე მეტი ქართველია იქ ბუბა კიკაბიძეს მამა ასლან აბაშიძეს ორი ბიძია ხო და მე მახსოვს მე მოსკოვში ჩავედი და ბუბა შემხვდა იქ და ველაპარაკები და უთხარი იცი ის ავიყავეო და სიგარეტს ეწევა ასე და ცრემლი წამოვიდა თენგო ხო ეგრეაო აი ქართული საფლავები როა წარწერები რო იქ ხო გონია რომ საქართველოში ხარ
ქართული სუნი, ქართული იგია სული რა. მართლაც გეტყვით ასეა. რამდენი სოფლიოში, რამდენი ქვეყანაში ვიყავი, სადაც ქართველი ჯარისკაცი დასაფლავებული იყო. სხვათა შორის შარშან წინ მე კიდევ ბელორუსიაში ტელევიზიაში მუშაობდი და გავაკეთე фильм о фильме 50 лет картине отец солдата. ჩამოვედი კახეთში. ვიყავი მაგილას ის ვენახი, საიდანაც ომში მიდიოდა. ჩავედი კალინინგრადში, სადაც ბოლო კადრები იყო ყველაზე მძიმე. ხო გახსოვთ, როცა გოდერი რომელი ხარ, ქართველი ხარ? ქართველი ხარ შენ? ძმა ხო და სადაური ხარო? კახელი. აი ახლა აი ამ გადაცემაზე ძალიან ბევრს მოვაცრემლები. მე პირადად შიგნი ტილი ვარ. იმიტომ რომ ეს ამ ტელევიზიის დამფუძნებელი არის ერთ-ერთი ბატონი რეზო ჩხეიძე და დღეს მისი სული ალბათ გახსენება არის. მე ასე ვფიქრობ. დიდი ქართველი. ბატონი რეზო იყო ჩემი დედის მხრიდან ნათესავი. მე გადაცემაც მაქვს და ალბათ გაჩვენებთ მე ბატონ რეზოსთან მიმართებაში. ტელევიზიასთან ახლოს ავარ იმ მხრივ ეს შემეულია და მე მიხარია რომ თვითონ აეწყო ახლა მე არ ვიყავ მომზადებული ბატონი თენგიზთან რაღაც გარკვეული პროგრამით ეს თვითონ ეწყობა ახლა ყველაფერი და საინტერესო რა არის როდესაც ჩვენ ქართველებს გვეუბნებიან რა თქვენ რატო ხართ დიდხანს ასე იმიტომ ჩვენ წინაპრების სულებით ვცხოვრობთ ახლა ბატონი თენგიზი ჩამოვიდა რატო ეღურეთ ქართველებს აქვს ერთი საფლავზე ადამიანს რომ მიასვენებდა თავის ადგილს მიუჩენდა მეორე როდესაც სულს პატივს სცემ და მე რამდენი დღე იქნება ახლა ბატონ თენგიზ აი 3 დღეში მე 40 ანუ თქვენ მთელი არსით მთელი სინაგანის სულიერებით იცავს ყველა იმ წესს რაც ჩვენ წასულების ადამიანებს და ამისათვის რა თქმა უნდა და დიდი მადლობა იმიტომ რომ ბევრს ეს წაშლილი აქვს და ძალიან ვცდილობ რომ ეს დაგვავიწყო მაგრამ ეს თუ დავივიწყეთ ქართველი ერით წაიშლება მე ასე ვფიქრობ ეს ჩემი პირადი აზრია და ჩემნაირი ძალიან ბევრია და ამ ტელევიზიასაც უბრალოდ ეს აქცენტი აქვს ბატონო გია რა არის ცით 30 წელი მე მივეცი ჟურნალისტიკობას, ტელეჟურნალისტიკობას. 120 ქვეყანაში ნამყოფი ვარ. 1500-ზე მეტი ფილმი მაქვს გადაღებული. 58 პრეზიდენტი. ისე კი არა რაც ექსკლუზიური ინტერვიუები ახლა ბოლო სირიაში ვიყავი ბაშარ ასადთან. 1 საათიანი ინტერვიუ მქონდა. რას გულისხმობ იცით? მე სულ ვამაყობ იმით რომ ჩვენ ქართველები მართლა უნიკალური ხალხი ვართ. იმიტომ რომ ჯერ ერთი ისტორია გვაქვს, რა ისტორია. მთელი მსოფლიო იცის ვინები არიან ქართველები. თქვენ ახლა სტალინზე რო თქვით, ხო? ახლა ნახეთ, მამა ჩემის მხრიდან წინაპრები, ხო? Были все дворяне. დედა ჩემის მხრიდან რაბოჩი კრისტიანი. ბაბუა ჩემი, не дай бог სტალინზე ცუც რამეს რო იტყოდი, ხო? ბელორუსი ბაბუა. ხო? იმიტომ რომ за родину за Сталина ჩვენ ასე ვიყავით. 37 წელში ორი ჩემი ბაბუა ჩემის ძმები დახრიტეს. მაგრამ მე მიმაჩნია რა რიცით? ასეთი პიროვნებები როგორც იყო სტალინი ეს ერის როგორია და гордость. მე არ ვამბობ რომ я не говорю, что прощаются репрессии или რაღაცა, მაგრამ მეორე მხრივ ამბობ. პირველი განათლებით ისტორიკოსი ვარ მე, ხო? აი, მითხარით ისტორიაში ძლიერი პიროვნება რომელიმე იყო უსისხლო. აი, მითხარით საფრანგეთში პარიზში როცა სარკოზი პრეზიდენტი გახდა, მაი ხო მინისტრი იყო და у них центр избирком это МВД здание და იქ ვართ როცა უნდა გამოაცხადოს პრეზიდენტმა ვინ გახდა პრეზიდენტი. ხო და სარკოზის გუნდმა უცბად პურმარილი იგი და ჩვენ ჟურნალისტები იქ ვარ და ახლა ხო იცი მაინც ბელარუსკი გრუზინ მაინც თამადობა მომიწია იყო და მე შვიდე სადღეძელო როგორ ფიქრობ მე რა ვთქვი პარიზში მე ვამბობ за Кутузова и Багратиона. Жанна Галакова, первый архив, русский первый архив, журналист его, говорит, Тенгиз говорит, я это переводить не буду. Я говорю, мне по барабану. Переведешь, не переведешь. А я гордость испытываю, что мой великий предок взял их
французов, которые полмира хотели уничтожить. Мере ისე არ იყო გერმანია იღეთ, ხო? რატომ ჩვენ გცხვენიათ იმის თქმა, რომ ეს ჩვენი ქართველი პიროვნება იყო? დღეს ხედავ ბაგრატიონი იმპერია, სტალინი ვაი. კაი რა. არ შეიძლება ასე. სამწუხაროდ მე არ მინდა რომ კი ჩვენი საამაყოა ხო ვიძახით დავითი, თამარი. როდის იყო ეს? მე-12 საუკუნეში, ხო? აგერ უფრო არ ყავდა, უფრო ახლოს. იგივე ქართველებია, იგივე ქართველი, რომელიც ისტორიაში შევიდა. ბატონ, თენგიზ ახლა რო არ გამომივიდეს, თვითონ სტალინმა მოიტანა ეს თემა და მის მეთაყვანები ეს ინტერვიუშიც იყო და თქვი, რო არ გავიდეთ ამ თემიდან, ახლა გადავიდეთ ბელორუსიაში თქვენი მოღვაწეობა. მე მადლიერება უნდა თქვა პირველი პირის მიმართ, რომელმაც საქართველოს დამოუკიდებლობა აღიარა და ეს ერთ-ერთი მისი ჟესტი იყო ყველაზე მნიშვნელოვანი. პოლიტიკას ძალიან გვინდა რომ გავცდეთ ყველანაირად, მაგრამ თქვენ მაინც ახლა ტელეჟურნალისტი ხართ, იქ დეპუტატი ხართ, ყველაფერი ეს, აი თქვენი ახალი ამპლუა, თქვენი დეპუტატი, აი ეს ყველაფერი. ნუ მე საერთაშორისო კომისიის თავმჯდომარის მოადგილე ვარ პარლამენტში. გარდა ამისა, აი ერთი თვე არა გასული სანქტ-პეტერბურგში იყო ხდომა მეშპარლამენტის ასამბლეის SNG, იქაც ამირჩიეს, მე თავმჯდომარის მოადგილე ვარ. რას გეტყვით, იცით? მე ჩემს საქმეს არ ვანებებ, ჟურნალისტად დარჩება, მაგრამ იმდენი მაქვს უკვე აი 30 წლის მანძილზე, იმდენი ხალხს ვიცნობ, იმდენი რაღაცა მე, მაგრამ ქართველი ხო იცით, პოლიტიკოსი იბადება და იმპერ ჟურნალისტიკობაში მე ხო 90-ში ჩამოვედი. აი მეუღლის გულობისა, მე ხო მე რო წავედი ბელორუსიაში, ხო, იქ სკოლა დამამთავრე უმაღლეს და მეუღლე მევიყანე ქართველი ბათუმელი და მამამის უთქმია, მე ვარს არ ვამბობ, მაგრამ ჩამოვიდე საქართველოში. ეს იყო 90 წელს და სხვათა შორის ქორწილიც ქონდა, გეუბნებით, რამდენი ისტორიული იგი მაქვს მე. ბოლოს როცა ჩვენ საქართველოში 8 მარტი იყო выходной день. 8 მარტს 1990 წელს მე ვიყვანე ცოლი. ბატონ თენგიზ, ეხლა თქვენ ახართ თბილისში. ხო. ბათუმში უნდა ყოფილიყავით წესით და იქ თბილისში რაღაცამ გამოგიწიათ, ხო? რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა. ხო იცით. მე ახლა რომ მოვედი სასტუმროში, თქვენ მოგიტაცეთ რა ფაქტიურად ისეთ ხალხთან ერთად იყავი, რომ ნახე რომ ეს არის ის ღირსეული პიროვნებები გამეხარდა და ვერც ვიკადრე მოსვლა თქვენთან. როგორ გეკადრება? ბოდიშის მოხდით რომ მე ეს 1 საათი ყველაზე თვითფასი წავართ იმას, მაგრამ მაინც მინდა რომ აი ვინ არის თქვენი მასპინძლები, რისი ნახვა გინდათ? მე პირველ რიგში ხვალ მექნება ჩემ არა მარტო ჩემ, მე მგონი ყველა ქართველი საამაყო პიროვნება, ეს ვალოდია გუცაევი, მეგობრობ ჩვენ. ბათუმში უკვე ვნახე რეზო ჩელებაძე, ვახტანგ ქორიძე. იცით, 13 მაისს რა მოხდა? ხო? 1991 წელს. მე ჩემი ბელორუსი ბაბუას ერთად ვუყურეთ ფეხბურთი და გეტყვით პირდაპირ. პირველად მაშინ დავლია არაყი. აი ჩვენებმა რომ მეორე გოლი რო გაიტანა ვიტალი მდარასელია, ბაბუა ჩემა დამისხა და მე 10 კლასელი ვიყავი. ფეხბურთი და ისე დავლია. Он говорит, вот ты как пьяница, ты не закусываешь. იმპერიმაში ვიყავი რა, ეს გამარჯვება. და წელს 40 წელი სრულდება იმ გამარჯვებისა. 5 წლის წინათ მე ჩამოვედი მინსკიდან და სპეციალური ფილმი გავაკეთე ნახევარსაათიანი იმ გამარჯვებაზე. მე თბილისის დინამოელებთან ერთად, ვეტერანებთან ერთად ვიყავი, ჩვენ კატალიკოსთან ვიყავი, დინამოზე ყველა იმაზე რაც ღონისება ტარდებოდა მერიაში, საკრებულოში. სხვათა შორის დღეს გავეგე ამბავი, რომ გარდაიცვალა დღეს ის მასაჟისტი ექიმი, გახსოვთ ბურთი რომ მოიტაცა. რომ გამოართვა ბურთი რომ გამოართვა მსაჯს. გამოტაცა და ეს ბურთი მაჩვენა 5 წლის წინ, აი ამ ბურთი დადიოდა ინტერვიუს მაქვს აღებული, რაც ხედავ რა არის ჩვენი ცხოვრება. ეხლა ზუსტად თქვენ ტოპ გამიწიეთ რა სპორტული თემატიკით. ეხლა ჩვენი უნეტარესი არის ერთ-ერთი ადამიანი, რომელიც
ინახავს ერთს და ყველანაირად ცდილობს, რომ ეს იყოს ტოლერანტული, ერთმანეთის მიმტევებელი, ძალიან რთულია რასაკვირველია და პოლარული გახდა ყველა ეს პოლიტიკა, სადაც გინდა შეხვიდეს სულ ერთმანეთის ესე განზრდილი, მაგრამ რა არის იცით, როგორც აკორდეონს აქვს, უნდა გაზიდო მერე და მერე მოზიდო, რომ კარგი მელოდია იყოს, თავარი არ გადაიხლიჩოს, ეს ძალიან არ გაწელო. ხოდა, აი რას ვამბობ ახლა, ჩვენთვის ავტორიტეტია უნეტარესი, ხო? მისი ეპისტოლეები არის ეს ჩვენი სამაგიდო წიგნი და მისი ხმა მარტო როგორ უღუნებს ისა და საოცარი აი თქვათ იციან თუ არა იქ ბელორუსია ქართული ეკლესია არის თუ არა თქვენ სად დადიხართ ჩვენ სვათაშვილის ძალიან საინტერესო კითხვაა იმიტომ რომ ჯერ ქართული ეკლესია არ გვაქვს მაგრამ მინსკის ერთ-ერთ ძველ ნაწილში ერთ-ერთი ძველი ტაძარი არის და იქ მამაოები, ბელორუსები კვირაობით ქართულად მღერიან და ლოცულობენ. აზზე მოდით. აი მე მგონი ბევრ რაღაცას ნიშნავს. თქვენ პროსტომე გეუბნებით რომ ეს ჩვენთვის აი პირველად მე რომ დამირეკე და მითხრე რომ კვირას თუ მოხვალო რა და ასე და ასეთი ხდება მე ვიგე რაღაცა ხო არა როზიგრიშია და მე რომ შევედი და ხო იცი აი მაინც ბელორუსი ქართული ენა ძნელია კი აქცენტა მაგრამ ისე გემრიელი რა ცრემლი წამომივიდა ცრემლი წამომივიდა მე ვთქვი ნეტა ყველა ქართველმა დაინახოს ეს ყველა ქართველმა დააფასოს ეს და რაც თავარია მე რა მინდა ვთქვა არ მინდა რომ ვინმე ვაწყენილო მე არ მიყვარს საერთოდ სეჯიბრებაზე რომ მიდის ლაპარაკი სამშობლობის როცა სამშობლოს ეხება საკითხი და მის სიყვარულს მაგრამ მიმაჩნია მაინც რომ სამწუხაროდ ვამბობ ამას სამწუხაროდ რომ ისეთი შტაბიჭლება მჩება რომ ის ქართველები, ვინც საქართველოს გარეში არიან, ხო, უფრო ქართველობენ. უფრო ქართველობენ. მე რო ჩამოვდივარ ზაფხულში, მე რო ვხედავ ზოგი ახალგაზრდა როგორ იქცევა მშობელთან, უფროსი, უმცროსისა და მე ორი ვაჟი მყავს. 30 და 27 წლის. დღემდე ჩემთან რო სიგარეტი მოწიონ, მე რამე სხვა არ იმაშობი, არ ბძანება რამე ამ ისე არიან გაზრდილები და მე ვამაყობ იმიტომ რომ ერთი ათქმევია რამე ცუდი სიტყვა საქართველოს ნახეთ რაღაცა ტელევიზორში გამოჩნდა ქართველი სადაც გამოდის მოჭიდავე სხვადასხვა всё ჩემი ბაღნები პირი აფჩინებული და всё და ხმამაღლასო და საქართველოს მიდის საქართველოს რა და გული მტკივა რომ ჩვენ ერთს არ არა ვართ ამის ღირსები საქართველოს უნდა უფრო კარგად იცხოვროს. ქართველებმა მე ახლა ყველას პატივცემ. კი, მე არა ვარი სტარამოდნიკი ან რაღაცა, მაგრამ აი რო ხედავ რეპი, რაცხა იგი ამხელად მებითო და არ არის ეს ჩვენი. როცა სუხიშვილები ჩამოდიან, როცა ერისიონი ჩამოდის და თელი დარბაზი ფეხზე დგომით ტარს უკრავს და მე ვამაყობ ქართველობა თბილისობა ბოდიში 3 წელიწადი პანრეა თბილისობას ვატარებ მინსკში ცენტრში მე ვარ წამყვანი ჩოხაში გამოვდივარ და კახი კალაძე როგორც მერი თბილისის ჩამოდის ამ ღონისძიებაზე და ბოლო ღონისძიებაზე 115-მა 1000-მა ბელორუსმა დაესწრო ჩვენ თბილისობას აზზე მოდით ეს რა ციფრია ასეთი რამე ჯერ არ უნახია მინსკს სომხებიც აკეთებენ, აზერბაიჯანელებიც აკეთებენ, ებრაელებიც აკეთებენ, უკრაინელებიც აკეთებენ, ხო? ქართველებთან მოდიან. და კალაძე მეუბნება, თენგო უნდა წაგიყვანო შენ თბილისში, რატომ? იქო ბარეგა მიგწე იყვანეო, რატომ? ბიჭო, ამდენი ხალხი არ მინახია მე თბილისში, რას თბილისობა მინსკში ტარდებაო. ბატონო, ერთი ჩამწრელი შეკითხვა. დიახ. რომელიც მე მტკივა და ალბათ უმიპასუხებთ, ახლა თქვენ ერისიონი ბრძანეთ. დიახ. და ბოლო დროს არის ასეთი, ქართული ეროვნული ბალეტი. აი მე ვერ გავიგე. არის ქართული ცეკვა, ქართული ბალეტი ერისიონს არ ეხება, ეს ეხება სუხიშვილებს. რატო ეხება სუხიშვილებს? ნუ ეს მე თქვენ პასუხს. მეც არ მომწონს სიმართლე გეტყვი. ბალეტი სიტყვა არ უხდება. ბალეტი არის სულ სხვა რაღაცა. რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა. იყო სუხიშვილებისა ქართული ცეკვის ანსამბლი, ხო?
სუხიშვილების ანსამბლი, რამიშვილის ანსამბლი, ქართული, უცბად ვიღაცამ შემოაგდო, ბალესა აქვს თავისი ადგილი, ეს მე მტკივა და იმიტომ ყვირივა. აი, რა არის ეს? რატო შემოგვაქვს ჩვენ სხვა რაღაცა? უპასუხოა, ხო, ეს შეკითხვა? ნუ, რატომ იცი, მე საერთოდ ბუნებრივად ვარ მირატვორეც. არასოდეს მე 12 ომში ვარ ნამყოფი როგორც ჟურნალისტი. არცეთ აი ჩემი არქივი აიღეთ და თუ ნახავთ გინდა ლივიაში, ირაყში, ავღანეთში, სირიაში და თქვი თუ თენგო დუმბაძემ რაღაცა ცუდი თქვა ვიღაცაზე. არ ვიტყვი არასოდეს. ავღანელები მეწოდება. განა მათი ბრალია რომ სოფლიო პოლიტიკოსებმა ისე გააკეთე რომ ქვეყანაში 38 წელი ომი მიმდინარეობს. მაგრამ ხალხი ცოდვა რა. თქვენ აზიარა ხართ მე როგორ მღებულობდნენ იქ. გლეხობა, უბრალო ხალხი, ვისაც უჭირთ, ხო? ჩხუბი ატყდა, აი ქართველი სადმდაწე ვიყვანოთ სუმრად. და მე ჩემებურად გავაკეთე, რა სპორობ? დავაი, აგერ ოფში იგი გავაკეთოთ, შენ გამეიტანე ჩაი, შეპეჩენი მეიტანე შენის მეტად, გავაკეთეთ ისეთი ლამაზი სუფრა, ისე ლამაზად დავჯექი და აი ეს ყველაფერი მე გადავიღე და გოუშვი ეთერში. და რამდენმა ხალხმა იმის მერე სულ სხვანაირად შეხედენ იმ ხალხზე. ხალხი ყველგან ერთნაირია. მაგრამ რატომაც აი ჩვენი, как говорится, наших братьев вина. Ай, информационная война роиძახიან, თქულა კი არ იძახენ. Это самая страшная война. იმიტომ რომ ზუსტად რომ სიბინძურეს რო აჩვენებდნენ, მე არასოდეს არ ვაჩვენებ. არ ვაჩვენებ სიბინძურეს. მე даже იქ სადაც ტალახია, იმ ტალახში მინდა მოვძებნო რაღაცა ის რომ ადამიანი რო შეხედავს გოუხარდეს. Сколько крови, сколько насилия, негатива, არ შეიძლება მაგაზე. მე даже მეც გეტყვით მე მიზახიან და ლექციებს ვკითხულობ ჟურფაკზე ჩვენთან უნივერსიტეტში მინსკში და სხვათა შორის ძალიან მაგრად არც ეთი ხო დასწრება არის პროსტო მე დეკანმა მითხრა მოკლედ სხვანაირად გიყურებენ კოლეგები მე ვუთხარი რა ვიღაცის პულს ვართმევ თუ რა მე თან უფასოდ მე ვამბობ რომ არ მინდა არაფერი მე ჩემი შემდეგი ხედავ ახალგაზრდები ხო იცით ახლა პარიზში და რომ იციან ახლა იქ ვიყავი ის ნახე იმასთან იმჩე და ხედავ რომ ცოტა უნდა წეი ижонოს ბოდიში ამ სიტყვაზე და მეუბნება вот как вот научите как вот сделать сенсационную чтобы вот быстро стать популярным ну то стоп это нельзя делать да მე ვუთხარი сенсация და მოუყევი ვარ ირაყში სად ვიყავით იცით სადამ ხუსეინამ იგი ქიმიური იარაღი რო იგიქნა ხალხზე კურდებზე Курдистан, вот он применил, там и погибли много людей, вот и под впечатлением Маудиодит, Брундеводит, Цан, Перегим, Дзимес, Иги, Расанахаубада, Ксаши, Маудиорда, Цхол, Суэмневи, Эртига, Череда, операторс, Амопро, Ахламе, Удавиде Амтазе, Шен Кадамире, да, Рахтеба, Ратом, Хо, Вильми Арицис, да, Рамтай, Ойцит, Квебит, Верахва, Радихар, да, ჩავარდებია და მეშვიდე თუ მერვე სტაზე ავედი და ახლა ოპერატორი ახლა ეღო კრუპნად და რას ხედავს მე დავინახე რომ იმ ქვებში ყვავილი აღმოჩნდა всё დამთავრდა თემა ედეფაში მე უთხრე აი შეხედეთ ყველაზე დიდი სენსაცია ჩემთვის ესაა მიხდით იმიტომ რომ ყვავილი это символ жизни ამაზე გააკეთეთ и любой человек как бы он не был агрессивно настроен он на добро перейдет აი ასეთი უნდა ვიყოთ ეხლა ძირფასო ტელემოყურებლებო ამ ადამიანის ფენომენი საინტერესოა მე მომყავდა ტელევიზიაში რომელიც არის საცდელი გადაცემებია და კაცი რომელიც დიდ ტელევიზიებთან არის ყველაფერი არც შეუმჩნევია ჩვენი ასეთი მდგომარეობა როგორ მიყვას როგორ იმის არის დიდგუნოვანი ადამიანი და ერთი ესეთი მერკანტილური შეკითხვა მაქვს მე და მოხერხდება თუ არა მე ამ ტელევიზიაში მომიწევს რაღაც სტატუსი მომწეს ეს არის
პიარის დირექტორობა, ხელმძღვანელობა პიარი, საერთო ამბავია, რომ ურთიერთობა უცხოეთთან. უცხოელი სიტყვა. არაა ქართული, ხო? პიარი. მაგრამ შინაარსი რა არის, რომ მოიწვიო ვაკანსიები, გაშალო ფრონტი და საინტერესო ადამიანი მოიწვიო. ეხლა მე აქ უკვე მერკანტილი ვარ, მე მერკანტილური დამოკიდებულებით აი ეს ტელევიზია ჩვენი, რომელსაც აქვს თავისი ლოგო ყველაფერი. რამდენად მოსახერხებელი იქნება თეორიულად მაინც ბელორუსიაში რომელიმე ტელევიზიასთან რაღაც ხელშეკრულების დადება. არის ასეთი ფორმა, შეიძლება თქვა ჩვენმა ტელევიზიამ წერილი გაგატანოთ თქვა და იქ ვიღაცა სურვილი გამოთქვას რაღაც გარკვეული პირობებით, რომ იქაური მასალა თქვა, რაც არის ბელორუსი ძალიან მდიდარია ჩვენგან და აი ესეთი ან ჩვენ აქ საათი გვექნება ბელორუსის საათი თქვა და თქვენ იქნები როგორც ჩვენი წარმომადგენელი, ისე ვამბობ რა ეხლა მას ვერ შეკადრებთ, მაგრამ აი ამ ფორმით თეორიულად რა ვიცი ახლა რაც ჩვენ საუბრობთ აი ახლა ყველაზე მძიმე შეკითხვა აღმოჩნდა იმიტომ რომ მე არ მიყვარს პირობის მიცემა რა თქმა უნდა იმიტომ რომ ეს თავისებული ქვეყანა ბელორუსი არის ეს როგორ გითხრათ ბევრი იძახისო საბჭოთა კავშირი თუ გინდა ბელორუსი ასე არა პროსტო ბელორუსიაში ხო ჩემის აზრით აი რაც კარგი იყო საბჭოთა კავშირის დროს ის შეინარჩუნეს. იქ კანონობს თქვენ პროსტო აზე არახათ რა დონეზე. რა დონეზე იქ ყველაფერს ხო აქვს თავისი, ადგილი და ცუდი არა და იმიტომ მე ვამბობ რომ ახლა не вот нюансы, ხო, არ შემიძლია რომ დაგკვირდეთ, მაგრამ პაპიტკა ნიპიტკა რა გვიშლის ჩვენ რომ ვცადოთ და ძანკა ელჩები გვყავს. ბელორუსის ელჩი აქა ძალიან ისეთი პიროვნება ნაღდი ბელორუსი და საქართველოს ელჩი ბელორუსიაში ვალერი კვარაცხელია კაცი რომელსაც შეუძლია შეუძლია რომ მიცეს ამა ხო სიკეთეა ჩვენ ხო ჩვენი ეროვნული გვინდა გავიტანოთ და იმათ ეროვნული რა თქმა უნდა ჯერ ერთი აი ეიღეთ გეტყვით ახლა შეიძლება ყველას არ მოეწონოს მაგრამ მე მახსოვს ერთ-ერთი ტელევიზია იყო ჩამოსული ერთი კვირით ჩვენთან ბელორუსიაში მე დავხვდი რაცა იყვნენ ბიზნეს ფორუმზე და მე ერთი კვირა აქ უნდა იყოთ მოგაწოდებთ ინფორმაციას იმდენი ქართველი ოჯახია მაგარი ოჯახებია ჩვენთან ხო გადაიღეთ მაგენზე 15,000-მა ქართველმა იცი თქვენ მაი არა გმირულად დახოცილია და ბელორუსის ასაბაჟდა ბელარუსი ჯერ ერთი ეგი ვიყოთ ბრესტის იმაში ხო იცით მესამე დღეს ედუარ შევარნაძის ძმა აკაკი შევარნაძე რამდენი იცით რამდენია გააკეთეთ რაცხა ეხლა არ მინდა გამექცეს ისა და მირზა გელოვანთან მიმართებაში როგორ არის მირზა გელოვანზე მე რო გავაკეთე 4 ფილმი გავაკეთე მარტო მე ავედით მაგის სახლ-მუზეუმი როა ხო ქონდა პირდაპირ ჩართვა ზუსტად აი ბელორუსის ელჩი მალადეს მე მინდა მიხალ მიხალიჩ დიდი მადლობა მინდა უთხრა მთელი წერლები ჩვენ მქონდა პირდაპირ ჩართვა მე შარშან ვიყავი გადავიღე და გუბერნატორთან ერთად ეზოდა მევიღე მიწა ის მიწა შევიტანეთ და უნდა გენახათ ბეშენკოვიცკი რაიონი ეს ვიტებსკის ოლქშია 300-მა კაცმა ვინც მაცხოვრებლები არიან ყველა დამხდა იქ საფლავთან უნდა გენახათ აი ასეთი პატარებიდან დაწყებული ხო სკოლის პირველი კლასელები ისეთი რაღაცა გააკეთენ ეს კონცერტიც იყო იქ ლექსიც იყო ქართულ ლექსს კითხულობდნენ ბელორუსის ბავშვები მირზა გელოვანის საფლავთან და ეს მიწა მე დავყარე იქ non-bratske могиле лежит там 118 человек к сожалению ამიტომ რო იცოდეთ მირზა გელოვანი არის ნაოჩინი და ეს ტელემოსტი რო გახდა და მემორანდუმი იყო ხელი მოაწერეს მემორანდუმს ორი რეგიონი ერთმანეთთან საერთოდ საქართველოს ხო დღეობით ბელორუსიაში არის მაგარ ტრენდში საბოლოოდ მინდა რას უსურვებთ ჩვენს ტელემაყურებელს რომელიც რაოდენობა ახლა ამ გადაცემის მერე კოლოსალურად გაიზრდება აი რაღაცა ერთი სეფე-სიტყვა დაგვიტოვეთ მოსაფერებელი თქვენეული არასევდიანი ვთქვათ 9 მაისს აი რაღაც ოპტიმიზმი როგორც ის ყვავილი იყო იქ
მე ერთ სიტყვი დამიჯერეთ მე დღეს ბათუმიდან რომ მოვდიოდი ხო რულთან ჩემი პატარა ვაჟი და მე ვამაყობდი და სულ ებნო შვილო შეხედე რა ქვეყანა გვაქვს რა სილამაზე ხან წვიმა ზეგამოვა ეს ვენახი ბალახი მთა თოვლიც ვნახე მაისში მე მინდა რომ ჩვენ მართლა გაჭირვებულ ქვეყანაში მოვიდეს მშვიდობა მოვიდეს გაგება ქართველს უფრო რომ მოეფეროს შვილები სწორედ რომ გავზარდოთ იმიტომ რომ აი რაც ჩვენ ამ ცხოვრებაში ვნახეთ ჩვენ დღეს თუ არა кайხანი ვიყოთ მაგრამ მაინც წასვლელები ვარ და მე ძალიან ვამაყობ იმით რომ და იმედი მაქვს რომ мы эстафету передаем достойной руки მე ამას ღმერთს ვეხვეწებ იმიტომ რომ მე რომ ენატრება საქართველო იქ რო ვარ თქვენ აზია რა ხართ ლამაზი ქვეყანა მაგარი ხალხია გაჭირვება არის გაჭირვება ვხედავთ არ არის ჩვენი ხალხი ამის ღირსი არ არის და მე მინდა რომ მშვიდობა მოვიდეს ყველა ოჯახში ყველა გულში ყველა სულში და ქართველებო ერთად ვიყოთ მშვიდობა მინდა უსურო კარგად ყოფნა მინდა უსურო და ამ კოვიდმა ეს უბედურობა ერთი მალე წავიდეს რომ არ უხდება ქართულ კაცს და იმასავით სიარული ჩემო ძვირფასებო მე და ჩემი მეუღლე დავჭით სახლში გოგოები გავათხოვეთ და ვართ ორი პენსიონერი სახლში არის ხოლმე გადაცემები რომელსაც ჩვენ უყურებთ ხოლმე და არის ხან მე უკრავ ხოლმე თაში და ხან ორივე მე დარწმუნებული ვარ ამ გადაცემას რო უყურებთ მე და ჩემი მეუღლე ორივე თავს დავუკრავთ მადლობ გაიხარეთ და ბედნიერი იყოს ჩემი ფეხი როგორც ამბობენ ამ პატარა ოჯახში დიდი მადლობა ერთადერთო ჩემო სიცოცხლე